გუშინ გაიმართა საქართველოს ეროვნული ჩემპიონატის ლიგა 4-ის ტურნირის მე-16 ტურის შეხვედრა. დავით აბაშიძის სახელობის სტადიონზე საფეხბურთო კლუბმა ზესტაფონმა თეთრი ჯგუფის ერთ-ერთ აუტსაიდერ კლუბს ჩხოროწყუს სამეგრელოს უმასპინძლა. ზესტაფონელთა მიერ გამართული პირველი საშინაო შეხვედრა სატურნირო თვალსაზრისით ბევრს არაფერს განსაზღვრავდა, თუმცა ამის მიუხედავად გუნდებმა ის უშეღავათო ბრძოლაში გალიეს და საფეხბურთო მოედანზე სანახაობრივი მრავალგოლიანი მოქმედება გათამაშდა. Შეხვედრა ორივე გუნდის სწრაფი იერიშით დაიწყო. მასპინძლების პირველი საგოლე მომენტის ხელიდან გაშვების შემდეგ სტუმრები გააქტიურდნენ და ანგარიშის გახსნა 25 წუთზე ხვიჩა ბუკიას სახშფათო დარტყმის შედეგად მოხდა. Ანგარიში პირველი ტაიმის ბოლომდე შენარჩუნდა და 0-1 ასე დასრულდა. Მეორე ტაიმის დაწყებისთანავე ანგარიში თანაფარდობა ზესტაფონელთა ახალწეულის პატა ჭანტურიას სუსტი დარტყმის შედეგად აღდგა. მართალია მეორე გოლის გასატანად მასპინძლებს თითქმის ნახევარი საათი დასჭირდა, თუმცა 74 წუთზე ბაკურ ნიკოლაძემ გუნდი წინ გაიყვანა. ჩხოროწყველთა სასახელოდ უნდა ითქვას, რომ მათ ანგარიშის გათანაბრება სულ რაღაც 5 წუთში მოახერხეს. Თავის სტუმართა ფორვარდმა გიორგი გვასალიამ გამოიჩინა ზუსტი თავური დარტყმით. Ამის შემდეგ ზესტაფონელებმა თამაშის ძირითადი დროის დასრულებამდე დარჩენილ სულ რაღაც 11 წუთში 3 გოლი გაიტანეს. 83 წუთზე თორნიკე გრიგალაშვილმა, 87 წუთზე ვანო წილოსანმა პენალტით და 90 წუთზე გიგა ამბროლაძემ. შედეგად მატჩი 5-2 დასრულდა მასპინძელთა სასარგებლოდ. Შემდეგ შეხვედრას 25 სექტემბერს გამართავს ზესტაფონი საქართველოს 33 ეროვნული ჩემპიონატის ლიგა 4-ის თეთრი ჯგუფის მე-17 ტურის შეხვედრაში. იმერლები მცხეთაში თბილისის ვიტ ჯორჯიას მეორე გუნდს ესტუმრებიან.